Nu, Mihail Saakashvili, Jamchila Mdgomareoba, რა თქმა უნდა, დასუსტებული არის და დამძიმებული არის. Mihail Saakashvili ელოდება ალტერნატიულ კორსს, რომელიც შევა და აიღებენ ანალიზებს და მიუთითებენ ანალიზ პასუხში სასიცოცხლო მაჩვენებელი ზღვარს ქვემოთ რომ არ არის. დღეს იქნება ალტერნატივა. დღეს ელოდება Mihail Saakashvili, დიახ, და რა შეეხება მის ჯანმრთელობ მდგომარეობას, კიდევ მეორე ის სასიცოცხლო მაჩვენებელი დღემდე ექიმებს ეკავათ მედიკამენტოზური ჩარევით. ხოლო უკვე ამის შემდგომ როგორ გაგრძელდება, რა პასუხებს მიიღებთ ამ ანალიზებიდან, ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია. Mihail Saakashvili აცხადებს, რომ ისევ აგრძელებს სიმშილობას, არაპირებს ის საკვების მიღებას და ელოდება ექიმებთან ექიმების შეხვედრას. თავად ის როგორ არის 34 დღეა უკვე სიმშილობის. Ну, სისუსტე ძლიერდება, რა თქმა უნდა, თუმცა მორალურად ძალიან მხნედარის და აპირებს ესე გააგრძელოს ეს ახამდე მოვა. ძლიერდება სისუსტეში, რომ მიხატება, რა ნახეთ თქვენ Mihail Saakashvili. Ну, უშინდელსა მესამე სართულიდან თქვენ თან შესაძლოა. Ну, ფიზიკური გადაადგილება, რა თქმა უნდა, ხო? ნებრივი არის ფიზიკურ გადაადგილებაც, რაღაც კიდურების შეშუპება, არ შეშუპება, ანუ ამ ყველაფერში გამოიხატება ერთდროულად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ხომ არ დაკიტანებიათ საკითხი მაგალითად, რომ ის აღარ ჩამოვიდეს მესამე სართულიდან საკუთარი საგნიდან და თქვენ მოგეცეთ საშუალება, რომ თქვენ ახვიდეთ უკვე მასთან საკანში. Ну, ჯერჯერობით ამის საჭიროება არ გამდგარა, მას ფიზიკურად შეუძლია გადაადგილება ამისთვის. თუმცა საკითხის დაყენება, რომ აუცილებლად უნდა იყოს Mihail Saakashvili სამხედრო კლინიკაში გადაყვანილი, ვინაიდან გაგრძელებს მისი პოვნალობა სამხედრო კლინიკაში, ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის და ამას უთხოვ ყოველ ყოველჯერ. ანუ სამედიცინო ჩარევაზე უარს აღარ აცხადებს? თუ ალტერნატიულ ან ნახეთ, ან დიახ, ანუ რაც შეეხება სამედიცინო მომსახურებას, Mihail Saakashvili სამედიცინო მომსახურების გაწევა ხდება. ხდება სამედიცინო მომსახურების გაწევა, ის ელოდება ალტერნატიულ კონსილიუმს, რომ აიღონ მისგან ანალიზები და შემდგომ უკვე ვითხრან ექიმებმა როგორ არის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, რაიმე კონკრეტული მაჩვენებელი სასიცოცხლო ნიშნულს ქვემოთ ხომ არ არის ჩამოსული. ბუნებრივია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ვინაიდან მან შეძლოს კომუნიკაცია ადეკვატურად. მადლობა გიორგი ბექამ. რა პოლიტიკური ეგზამინა გამოდის Mihail Saakashvili-მა ციხის საკნიდან ისე რომ სასამართლოში საზოგადოების წინაშე წარდგენის შესაძლებლობა არ მიეცა, ისე რომ სატელეფონო ზარების განხორციელების შესაძლებლობა არ მიეცა, მოუგო ქართულ ოცნებას არჩევნები, მოუგო ბიძინა ივანიშვილის არჩევნები და დღეს არის მთავარი ამოცანა, რომ ეს მონაპოვარი ქართულმა ხალხმა ოფიციალურად გაიფორმოს. შესაბამისად, ყველა პროტესტი, ყველა მიტინგი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ მიტინგების წარმატებით დასაგვირგვინებლად აუცილებელია და საჭიროა, საშურია, რომ Mihail Saakashvili იყოს თავისუფალი. თუ ხალხი იქნება აქტიური, თუ ხალხი ამ მოთხოვნებს მიყვება ბოლომდე და არ დაიღლება და ქართული ხალხი არ დაიღლება, Mihail Saakashvili იქნება თავისუფალი. რაც შეეხება მნიშვნელოვან საკითხს, რაზეც გიორგი საუბრობდა, ეს უნდა მოხდეს აუცილებლად, უკვე დიდი ხანია ეს უნდა განხორციელებულიყო. Mihail Saakashvili სამოქალაქო კლინიკაში უნდა იქნეს გადაყვანილი, საიმისოდ, რომ უკვე მან წონი ძალიან დიდი წონა დაკარგა, შესაბამისად მის სასიცოცხლო მაჩვენებლების შენარჩუნება მედიკამენტოზური ჩარევითაც უკვე გართულდება, შესაბამისად ის საჭიროებს შესაბამისი აღჭურვილობის მქონე კლინიკაში გადაფასს. Თუ ელოდებით, რომ შეიძლება მან დანიშ 18 დაწესებულების იქით ხელისუფლება, როგორც ხედავთ, არ განიხილავს ალტერნატიულ სხვა კლინიკას, მათ შორის ისეთ კლინიკებს, რომელთანაც აქვს ხელშეკრულება გაფორმებული პენტენციურ სამსახურში. ელოდებით, რომ შესაძლოა მაგალითად ამით ჩუმად მოხდეს საკაშვილის ეტაპირება 18 დაწესებულებში. ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან ვისმენთ ისეთ განცხადებებს, ფანტასმაგორიულ განცხადებებს, აი ვერტმ პრემიო ხო იუსტიციის მინისტრის სრულიად არასერიოზულ განცხადებებს აკეთებს, იქით პრემიერ-მინისტრი გამოდის და რაღაც შიმშილობის ფორმებს იწუნებს და თვითმკვლელობისკენ მოუწოდებს საქართველოს მესამე პრეზიდენტს. ამ ვითარებაში ხელისუფლებისგან რაიმე ბრუტალური ნაბიჯის გადადგმის გამორიცხვა, რა თქმა უნდა, არ შეგვიძლია, მაგრამ თუ ქართველი ხალხი იქნება ხიზლად, თუ პროტესტი იქნება პერმანენტული და ეს ნამდვილად ესე იქნება, ამ ნაბიჯის გადადგმას ისინი ვერ შეძლებენ, რომ რევანშის ქვეშ, კრიმინალის რევანშის ქვეშ მოაქციონ საქართველოს მესამე პრეზიდენტი, რომელმაც ორგანიზებული დანაშაული დამარცხა ამ ქვეყანაში. ნათავისუფლების გზებთან გადასვლა, საუბრეთ რა წარმოვიდგენთ?
Mihail Saakashvili-ის გათავისუფლება ეს არის არამხოლოდ მისი ადვოკატების ჩვენს ინტერესებში, არამედ ეს არის ქართული საზოგადოების, ქართული სახელმწიფოს ინტერესში. Არ შეიძლება პოლიტიკური მძევლობის ქვეშ იმყოფებოდეს ქვეყნის მესამე პრეზიდენტი, ამ ქვეყნის ისტორიის მთავარი რეფორმატორი. Აქედან გამომდინარე, იურიდიული ხერხები არსებობს და ამ იურიდიული ხერხების მექანიზმა დამუშავება ხელისუფლების ხელშია და თუ შესაბამისი პოლიტიკური მოთხოვნები და საზოგადოების აქტივობა იქნება, ეს მიიღწევა. Distanțiul საქმესთან დაკავშირებით ეს კითხვა გაქვთ მოლოდინი, რომ არჩი მიხელ სააკაშვილს სასამართლო პროცესზე არწაიყვანენ და 7 ნოემბრის საქმეთო პიჯაკები შეგვიდა. Პიჯაკების საქმესთან დაკავშირებით მოსამართლეს ერთო დაიმალა და არ თქვი რომ უნდა როდის ჩანიშნავს პროცესს, მაშინ როდესაც აგვისტოში ძალიან ანრისხებული იყო რომ დასასრულებელი რაც შეეხება კოლეგის მიერ განსახილულ საქმეს ამ საქმეში 10 ნოემბრამდე უნდა გამართულიყო იმიტომ რომ ახმეძღვენიძეა პატიმრობა მიხეილ სააკაშვილის შეფარდებული დესპატიმრობა უნდა გაუქმებულიყო და თქვენ ახევარია ეს მოსამართლეები გვაყურყუტებენ და ფაქტიურად ჩათვალეთ რომ სასამართლო გაუქმებულია რაც შეეხება შედგება თუ არა პროცესი, მე არ გამიკვირდება რომ მაგნაწილშიც აიღო ნამუსზე ხელი და 10-შიც არ ჩაატარო პროცესი ან 10-ის პროცესის ჩატარება მოითხოვ დისტანციურად აქედან გამოსავალი არის ერთი ხალხის აქტიურობა ხალხის გარდა სხვა ხმა ამ ხელისუფლებას კანონის ხმა აღარ ისმის ამ ხელისუფლებას